გენიოსი. დღეს დილით, როცა შფოთიანი სიზმრების შემდეგ გამოვიღვიძე, აღმოვაჩინე, რომ საშინელ გენიოსად ვქცეულ ვარ. ფსიქოლოგიურად ამისთვის ყოველთვის მზად ვიყავი, მაგრამ მაინც გადავამოწმე სარკეში ჩავიხედე და ჰაბიტუსი შევითვალიერე, წყალი არ გავა, გენიოსი ვარ. მხრებშიც კი მოხრილვარ, როგორც პატიოსან ტიტან შეჰფერის, აღარაფერს ვამბობ, აწეულ მარცხენა წარბზე გავდივარ ქუჩაში და ჩემზე შეყვარებული გოგოების ურდოებს მუჯლუგუნით ვიგერიებ. ღმერთო ჩემო, მაინც რამდენი არიან, მაინც რა რთულია ცხოვრება, როგორ უნდა გაუძლო ამდენ სიყვარულს. პრეზიდენტის ესკორტი ჩერდება, გადმოდის ქვეყნის პირველი პირი და მე სულ პირველ პირზე კოცნით ხვდები. ის თავის მხრივ გენიოსურ ხელზე მკოცნის დაჩუქებას არ ვანებებ. მე თამდაბალი გენიოსი ვარ, მოცავს პატრიარქი. პაატა ბურჭულაძე კი სახელდახელოდ შექმნილ ჩემს ხატს ვერტმფრენით დაატარებს. ქალები ჩემს სურათს ლიფქვეშ მალავენ. რა მაქვს საწოწონო, მართალი ანგელოზის გარეგნობა არ მაქვს და საერთოდაც არჩევა, რომ შემეძლოს უფრო მოხდენილ სხეულს ავირჩევდი, დაკუნთულს და მუქკანიანს და ჩემი ცხვირიც, რომელიც ასე უზარმაზარია და რომელზეც პრაქტიკულად მთელი ქართული გენეტიკური კოდი განისვენებს, უფრო მოკლე იქნებოდა აპრეხილი დონჟუანისებრი. მაგრამ რაც არის, ეგ არის. მე მხოლოდ გენიოსი ვარ და ამასაც უნდა დავჯერდე. დედა რომ გარდაიცვალა, სახლით მომკვდა რამასთან ერთად. წავიდა და წაიყვალა კედლების სიმყარე, ფიცრების სიმშრალე, სამზარეულოდან საჭმლის ზვარ, ეზოდან ფერადი ბოსტნეული, ხეებიდან ხილის გემო, ბუხრიდან ჰაერი. დედა ჩემმა მეც წამოიწვა ჩემი ნამდვილი სახელი, ბავშვობა, შიში მოლოდინი და სირცხვილიც. სანამ მამისთან გადავიდოდი საცხოვრებლად, მეზობლებმა რამდენჯერმე შემომიცვალეს სახლს მიხედვით. როგორღაც მომწვდნენ, მერე კი მყიდველიაო მამის მდივანთან დარეკეს. ასეც ძარებს ის ქალი წარმატებით იგერიებდა. კიდევ კარგი არ გავყიდე. რად მინდოდა ის კაპიკები. რა ძვირფასი ახლა ეს ნანგრევები, მე რა რომ წყალი ჩამოდის და კიბის მოაჯირი მრჩება ხელში. მთავარია მაქვს სახლი, მთავარია მე ვარ, მე ვარ. შავტუხა გოგოს რომ გავაჩენს ქალი წარმატებითა და მოგრძო ცხვირით, ვეტყვი რომ პირველად იყო სიტყვა. ღვინოს გავასინჯებ სოფლის ეკლესიაში, სადაც მხოლოდ დღესასწაულებზე ამოვა მღვდელი რამდენიმე მოსახლის საზიარებლად. ვეტყვი, რომ ჭურჭელს მნიშვნელობა არა აქვს. მთავარია ღვინო. რომ გაიზრდება ჭურჭლის მნიშვნელობას მერე ავუხსნი. მას ხომ დროთა განმავლობაში შიგ თავსის შეცვლა შეუძლია. ჩემო ერთადერთო, ასე მოვეფერები. ყოველდღე დავუვარცხნი კუპრივით თმას და ვეტყვი. ჩემო ერთადერთო, განუმეორებელო. ისე ხშირად ვეტყვი, სანამ არ დაიჯერებს. დაიჯერებს აუცილებლად. და ეს რომ მეცოდინება, მერე გავუშვებ, მშვიდად გავუშვებ. კარზე კაკუნია ბრახუნი, ხალაც ვიკრავ, ვაღებ მეზობლის ქალია. ახლად მოწვლილ რძეს და ჭყინტყველს მაწვდის. აქაურებმა იამზეს ნათესავად მიმიღეს, მისი ამბავი გამომკითხეს, საბერძნეთში გონიათ. რაში მოგეშველო შვილო, ცოდო ხარ ამ ხელამოცლით. წინ საფარზე ხელებს იმშრალებს ქალი. არა ვარ მეთქი ცოდო, ვიღიმები, მიყურებს. ცოტახანს არ მიდის, ალერსითა და სიბრალულით მომჩერებია. ნახატები მაგონდება კლინიკის კედლებიდან. ისე იამზეს კი გავხარ შვილო, კარიდან ტრიალდება უცებ. სულ სხვანაირი ხარ, მაგრამ რაღაცნაირად იმასავით იყურები. ცრემლები მადგება, თავს ვხრი. გადიდებული მკერდის ქვეშ მრგვალ მუცელს ვხედავ, იამზით სავსეს, მზით გაბერილს. ფეხებში სისველესა და სითბოს ვგრძნობ. თითქოს ცრემლები ამ სიცოცხლის ბორცვებს იატაკამდე ჩაუყვა. ძირს წყალი დგება. დღეს რა რიცხვია, ვაჩერებ მიმავალ მეზობელს. ქალი არ იბნევა, ხელებს იკაპიწებს. ნუგეშენია ჩურჩულებს. სასაცილოა თქვა ჯორჯმა. მასთან ერთად ბევრი კარგი დრო მიტარებია. ხშირად გამიმაიმუნებია, ისეთი შტერია, სად შეუძლია თავის დაცვა. იმასაც ვერ ხვდებოდა ხოლმე, რომ ვაშაყირებდი. მე კი ვერთობოდი, თანაც ეშმაკმა დასწყელოს, მის გვერდით ხომ ძალიან ჭკვიანი ვჩანდი. ყველა იდიოტობას ასრულებდა, რასაც კი დავავალებდი. ფრიალო კლდეზე აძრომას თუ უბრძანებდი, აძრებოდა. მაგრამ ეს ყველაფერი მალე მომბეზრდა. არასდროს ბრაზდებოდა, არასდროს. რამდენჯერ დამირტყამს მისთვის ხელი, რომ შემოებრუნებინა, ძვლებში გადამამტრევდა, მაგრამ თითი არ დაუკარებია არასდროს. გითხრა, როდის შევწყვიტე ასე მოქცევა. ერთ დღეს მდინარე საკრამენტოსთან ბიჭების მთელი ჯგრო შეიკრიბა. თავი ძალიან მოხერხებული მეგონა. მივუბრუნდი ლენის და ვუთხარი წყალში გადამხტარიყო. დაუფიქრებლად გადახტა. სურვა არ იცის, კინაღამ დაიხრჩო, ძლივს მივუსწარით. ის კი ჩემი მადლიერი იყო, რომ გადავარჩინე. დაავიწყდა მე, რომ ვუბრძანე გადახტომა. იმ დღიდან შევეშვი ასეთებს. მე ელექტრონული წიგნით მოვედი, იმიტომ რომ ჩემი პირველი ასე თქვა ნამუშევარი ელექტრონულად გამოიცა საბას მიერ და სწორედ წაკითხათ ორ პატარა ამბავს წერე ქართულად ამბები გოგა ჩაანდილისგან ასე ქვია.
სიამონებით მოდი. უბისაში ტაძრის ფრესკებს ვიღებდი, რომ 6 ადამიანი შემოვიდა. შილო ხელს ხომ არ შეგიშლითო მომართა მათგან ყველაზე მწხოვანმა პაპა ნოშრევანმა. ხელი კი შემეშლებოდა, მაგრამ კისთქონს როგორ ვიკადრებდი, სანთლები დაანთეს. ვერი მომიტრიალდა ეს თხელთხელი პირისახისა და ან მაღალი პაპა ნოშრევანი და მკითხა რას ვიღებდი. სამხრეთის შემოსასვლელის თავზე წმინდანის ფრესკა დამანახა და მითხრა: გამიგია რომ ეს მეცხრე საუკუნის მოღვაწე ილარიონ ქართველიაო. გამიკვირდა რადგან არ ვიცოდი პაპა ნოშრევანმა კი განაგრძო ჩემი ძმა გერმანიაში ტყვეთ იყო ჩავარდილი. მოსაუბრემ თვალები ფრესკას მიაყრო, მასაც ილარიონი ერქვა. სიკვდილის ძლის გადაურჩა, გერმანელების მხარეს ერთი ქართველი იყო და თავის ენაზე ბარათი მისერა, დამიხსენი ტყვეობიდანო. უფრო წერილი ხელში ჩავარდნია და ეს რა არისო, ქართველებისათვის, ქართველისათვის უკითხავს. მას კი უთქვამს, იწერება ტყვეო, სიმღერა შემიძლია და დახურეთ წინ მამღერეთო. გერმანელებს არაფერი უეჭვიათ, ქართველს კი ჩემი ძმა გაუპარებია და ასე გადარჩა, წერე ქართულად გადარჩები. და კიდე მეორე ამბავი, ეს ძალიან გძნობიარე ამბავია ჩემთვის. კუნძულ ბალიდან უამრავი სასეამონო შთაბეჭდილება გამოყვა. პირველი დღე კი არასოდეს დამავიწყდება. შუა დღე გადასული იყო ნუსადუას სანაპიროზე გასვლა რომ გადავწყვიტე. ყურადღება ფილაქანზე დახაზული ჭადრაკის დაფაზე დიდი ფიგურებით მოთამაშე ახალგაზრდებმა და მათმა მეგობრებმა მიიპყრეს. ბევრნი იყვნენ. მათკენ კი იმედით გავიმართე რომ მოგებულ შევხვდებოდი. ჭადრაკის თამაში ძალიან მიხარს. ცხირჭინ ჩამოუდექი და ღიმილი და გამარჯობა გავცვალეთ. როგორც იქნა მოთამაშეებმა პარტია დაასრულეს და თამაში შემოთავაზეს. მათმა მეგობარმა, ტანად მაღალმა და ქერათმიანმა მარგარეტმა მეც მინდა თამაშიო და დაგვაწყვილეს. მკითხა რაფერი თვითამაშებდით. არჩევის საშუალება აქეთ შევთავაზე, ეგრე არ მინდაო და თითიდან სპილენძისფერი მსხვილი ბეჭედი წაიწრო. თუ გამოიცნობ რომ ელ ხელშიც დავმალე, თეთრები დაიწყეო. მარჯვენა ხელზე ჩაუტყი და ეტყობა ისე მაგრად მომივიდა. რომ ბეჭედი გაუვარდა. ავიღე და ის იყო უნდა მიმეცა რომ რგოლის შიგნით და ნაცნობი ასოები დავლანდე. მარგარეტს გაოცებულმა შეხედა და გამოვკითხე, საიდან ქონდა ეს ბეჭედი. ამერიკაში ემიგრირებული დიდი ბებიის მარიამ კელენძის სახსოვარიანი და დედა მე გადმომცაო. ბეჭედი ახლოს ისე მივიტანე და კიდევ ერთხელ ამოვიკითხე წვრილი წარწერა, გახსოვდეს ვისი გორის ახარ. წერე ქართულად, გახსოვდეს ვისი გორის ახარ. ლექსის წერის მეთოდი. აურიე ადამიანები ნიუთებში, მერე გამოაცალკევე. სანამ გამოაცალკევებ, ერთმანეთის თვისებები გადაედებათ. ხო და მერე წერე ადამიანებზე, როგორც ნიუთებზე და რაც მთავარია, პირიქითაც. აურიე ლურჯი და ყვითელი ერთმანეთში, მიიღებ მწვანეს, ან ლურჯი და წითელი, მიიღებ იასამნისფერს. ბევრ პოეტს უყვარდა ფერები, განსაკუთრებით თრაკს. სულ ერთმანეთში ურევდა, თუმცა ალბათ იყვნენ ისეთებიც, ფერები რომ ძულდათ. აურიე სამოთხე და ჯოჯოხეთი ერთმანეთში, მიიღებ ბლეიკს, ან მინიმუმ მილტონს. თუმცა თუ აურე იცოდე, მერე გაგიჭირდება გამოცალკევება. აურიე, ერთი სიტყვით აურიე. კარგად, ბოლომდე აურიე და მერე შეეცადე გამოაცალკევო. ეგა, მეტი არაფერი, პოეზია. ლექსი დაუკარგე გარღვეული გულის ჯიბიდან. თითქოს სიზმარიც გონებიდან ამომივარდა. ტომარასავით დარდმა ზურგზე წამომიკიდა, გაეღიმა და ჩემთან ერთად წამოიმართა. გზად ტკივილები დააგროვა ხმელი ფოთლები. საით მივქონდი, შეშინებულ ნისლით გადაღმა. მე ტომარაში გარინდული ვიჯექ მოთმენით, ვიდრე დაიწყო დარდმა ჩემი ხრამში გადაღრა. ცვიოდა ყველა უძილობა, ღამის თენება, უაზრო ხინი, შარიანი არწები, უსიყვარულო დამაჭული სახის ჩვენება, ფრაზები ძლიერ მომენატრე, შენი ვიქნები. ცვიოდა მზერის გაშტერება სატრფოს წინაშე, დაღლილი ვნება, სიყვარული, გიჟის სამოსი, დაგვიანებულ პაემანზე დგომა წვიმაში, მისამართივით დაკარგული სინდის ნამუსი. სვიოდა სულზე მიკერილი გრძნობის ჭინჭები, ბაბუის ტოლა საფრთხობელა, ყანის თავადი, მხარი მხარ მდგარი მეგობრები, ხმალი ბიჭები, ცაში აჭრილი ღრიანცელი, ქალით ნავარდი. სვიოდა ის, რაც ქართველობის არსი მეგონა, წინაპრის სახე გადაღლილი ცაში ყურებით, მარტში სიცივე გამოცვლილი თოვლის შეყოლა, ბავშობა, ჩიტის პაწაწინა ნაფეხურები. სვიოდა წლები დატვირთული საქმის კეთებით, დები, დედები, მეგობრები, ნათესავები, ისეთ რამეზე საუბარი მე რომ ვერ ხვდები, ცოდვაზე უფრო მტკივნეული ნანემსარები. სულდა ფერთხილი მიმატოვა დარდმა მდუმარით, დასჯილი ბავშვი ატუზულა სიზმრის კუთხეში და თითქოს გავხდი საკუთარი თავი მდუმარი, ხანდახან კეთილგანწყობილი, ხშირად უხეში.
ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ ესე დაიწყო ჩვენი გადაცემის ბოლო ნაწილი. ცოტა დამავიწყდა რომ გადაცემაში ვარ საერთოდ და მკითხველთა კლუბში მეგონა ჩემი თავიდან ისე ვარ და განლაგებულები და ისეთი სტუმრები ყავს. წიგნის საჯაროდ კითხვის მსოფლიო დღეს საქართველოში პირველად აღინიშნება დღეს. შესაბამისად ყველგან სადაც შესაძლებელია და წიგნის კითხვა აბსოლუტურად ყველგან არის შესაძლებელი, დღეს საჯარო კითხვა მოეწყობა, იქნება ეს უნივერსიტეტების, სკოლები თუ ასე შემდეგ, და რაც მე ყველაზე მეტად მახარებს, არამარტო დედაქალაქში და რეგიონებშიც ბევრი ღონისძიება დაგეგმილი. ჩვენ სტუმრებს წარდგენა არ სჭირდებათ, მაგრამ მაინც ჩამოვთვლი და კიდევ ერთხელ გეტყვით მადლობას. განსაჯობაა საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის თავმჯდომარე გოგა ჩანადირი. ფოტოგრაფი მიწერია აქ რეგალია, მაგრამ ამჯერად როგორც ავტორი ალბათ ესე უნდა წარგადგინოთ. მწერალი ეკატერინე ტოგონიძე და პოეტები პაატა შამუგია, შოთა იათაშვილი და გიორგი ზანგური. როგორც თქვენ პირველად აღინიშნება წელს ეს დღე, შესაბამისად მნიშვნელოვანია როგორ შევხვდებით, ხო? იმიტომ რომ მომავალ წელს ყოველთვის დაველოდოთ, გარდა იმისა, რომ ყოველდღიურობაში დიდი როლი აქვს ჩვენთვის წიგნებს. რა აქტივობებია კონკრეტულად დაგეგმილი ამით დავიწყოთ? 2010 წლიდან აღინიშნება მთელ მსოფლიოში ლიტვოლდი, საერთაშორისო ორგანიზაცია არის დამფუძნებელი ამ დღის და ძალიან არ ჩამოვრჩით სულ რამდენიმე წლით და წელს პირველად აი მათი ქოლგის ქვეშ გავერთიანდით და გავხდით კიდევ ერთხელ მსოფლიოს ნაწილი და შევერთით ამ დღის აღნიშვნას. თქვენ როგორ ბრძანეთ მთელი დღის განმავლობაში? განსაკუთრებით საგანმანათლებლო დაწესებულებებია დატვირთული უნივერსიტეტების სკოლები, თუმცა არა მხოლოდ, ცხადია წიგნის მაღაზია, ზიები, სხვადასხვა ტიპის ბიბლიოთეკები და რაც აქვს დადებითი ამ დღეს, ეს არ არის მხოლოდ რაღაცნაირად ჩვენ მიერ დაგეგმილი დღე, ცხადია ჩვენ გვაქვს, ჩვენ მივეცით ბიძგი, თუმცა ადამიანებს შეუძლიათ რომ საკუთარი ინიციატივებითაც თავად დაგეგმონ როგორ გაატარებენ ამ დღეს და ძალიან სასიამოვნოა რომ მართლაც მთელი საქართველოს მასშტაბით ადამიანებმა აიტაცეს, იმიტომ რომ ჩვენს Facebook გვერდზე მოდის ძალიან ბევრი ვიდეო, ძალიან ბევრი ფოტო ამ დღის ამსახველი, როგორ სხვადასხვა ფორმით და სხვადასხვა ადგილას აღნიშნავენ. უკვე დილიდან დაიწყო გოგამ პირველი შეხვედრა მას ჰქონდა სკოლებში, სკოლაში. მაშინ რა ქართ თქვენგან დავიწყოთ და მნიშვნელობა სად მკითხულობ ხო შენს ნაშრომს? იქნება ეს სკოლა, იქნება ეს ბავშვები თუ თქვათ მოზარდები, ამასაც განსაკუთრებული ხანს ძალიან კარგად აღნიშნა. ჩემთვის მაინც პრიორიტეტია საგანმანათლებლო სივრცე, იმიტომ რომ წიგნი ზოგადად ეს არის განათლების მთავარი ფასეულობა და მით უფრო საგანმანათლებლო დაწესებულებებში, განსაკუთრებულად ისეთ როგორც სკოლა არის, ძალიან მნიშვნელოვანია იმ ასაკის სკოლის ასაკიდანვე შეავყარო წიგნები, იმიტომ რომ ადამიანებისთვის თუ განსაკუთრებულად ახალგაზრდებისთვის წიგნი გახდება მოდური, ის მეორე ჩევაში გადავა და წიგნი მიჩეული ადამიანი აუცილებლად გახდება განათლებული და განათლებული კიდე წარმატებული, რომელიც ჩვენ საზოგადოებას ძალიან ჭირდება. ალბათ სწორედ აი ამის პროპაგანდათლების პროპაგანდათა მსახურება სწორედ ეს ღონისძიება, რომელიც დღეს არის. მე როგორც კი გავიგე ეს ორი ხელი და ორი დღე შეუერთდი. ხო, საინტერესოა თვითონ თავად ავტორებისთვის რამდენად საინტერესოა, მსგავს მოდი დავარქვათ ექსპერიმენტი ჩვენთვის, მაინც სიახლეა ხომ ექსპერიმენტში ჩართვა. ეკატერინე, შენ სად წაიკითხავ ჯერ ეს მითხარი? მე წავიკითხავ ძალის სახლში პაატა შამოგიასთან და ტორესამოსთან ერთად. დიდი სიამოვნებით დავთანხმდი მონაწილეობას. ძალიან მოხარული ვარ რომ მეც ვარ ამ დღის ნაწილი. ძალიან მიხარია რომ საქართველოს შეუერთდა ამ თარიღს და იმედი მაქვს დამკვიდრდება და უკვე შემდეგ წელს დაველოდებით, უფრო მასშტაბურად აღნიშნავთ და შეუერთდებით უკვე სხვადასხვა ორგანიზაციით. მე წავიკითხავ ჩემი ახალი კრებულის მომისმინე, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ გამოვიდა. ნაწყვეტებს, რაც აქ წავიკითხე, არა, იმ უკვე განსხვავებულს წავიკითხა. და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის თვითონ საჯაროდ კითხვის პროცესი, რადგან მე ვარ ამის მოყვარული. მე ძალიან სიამოვნებს, აი ამ წუთასაც ძალიან დიდი სიამოვნება მე და თქვა. რამდენი ემოცია ენაცვლებოდა ერთმანეთს, არა, როდესაც სხვადასხვა. ის სრულიად განსხვავებული და ავტორის ხმა კიდე სხვანაირად გაწვდის საკუთარ ნაწარმოებს. ასევე ჩემთვის რაც მინდა აღნიშნო, ძალიან მნიშვნელოვანია რომ უფრო ინკლუზიური საზოგადოებისთვის იქნება ეს დღე, რადგან ცირემხედველები და უსინათლოები შეძლებენ რომ მათთვის მისაღები ფორმატით გაეცნონ წიგნის თუნდაც რაღაც ფრაგმენტებს. მათი მხრიდან ყოველთვის არის ხოლმე ეს თხოვნა, მოთხოვნა რომ ელექტრონული ვერსიით მივაწოდოთ წიგნები და ზოგიერთ ვებგვერდზე ატვირთული ფორმატი არ არის მისაღები მათთვის, იმიტომ რომ ხმოვანი პროგრამა ვერ კითხულობს.
ერთ სიტყვით ახლა ცოცხლა შეიძლება თან ყველაფერს გაეცნონ და ლოდებით. ეს თქვენ შემოქმედებაშიც ძალიან აქტუალური თემაა და შესაბამისად თქვენთვის ალბათ ორმაგად მნიშვნელოვანია. საინტერესოა პაატარის მიხედვით შეარჩევს იმ ლექსებს, რომელსაც უკვე საჯაროდ წაიკითხავს, არა შენთვის გულში რომ კითხულობ, არამედ ყველასთვის ყველას გასაგონად. ხო, აი გულში კითხვა სწორად ახსენე, იმიტომ რომ არის ლექსები, რომლებიც იკითხება და არის ლექსები, რომლებიც იკითხება გულში, მისი დეკლამირება პრინციპში წარმოუდგენელი არის. ასეთიც მაქვს ისეთიც. ამიტომაც წავიკითხავ იმ ლექსებს, რომლებიც იკითხება, რომელიც შეიძლება წაიკითხო. კარგად არ ვიცი, ახლა მე არ ვარ მაინც და მაინც გადასარევი დეკლამატორი, მაგრამ ვეცდები რომ ჩავდო ენერგეტიკა. უნებრივია, როდესაც შენი დაწერილი სხვამ ვინ უნდა წაიკითხოს, თუ არა. გასაკვირველია, ხო. მაინც გონია, რომ ავტორის წაკითხულს რაღაც სხვა მუღამი აქვს. თავად. ასევე მწერალთა სახლს, როგორც მივხვდი, შეუერთდება არა, 260 ჩვენთან არის. ძალიან სასიამოვნოა, რომ ჩვენთან სტუდიაში მხოლოდ მცირე ნაწილია იმ ავტორებისა, რომელიც აქტიურად არიან ჩართული ამ პროცესში. მოდი შოთას ვკითხოთ, შოთას ლოკაცია სად იქნება და ისევ ალბათ იგივე შეკითხვას დაგისვა. ილიას უნივერსიტეტში ხულსაძე. აჰა. არის უკვე შერჩეული გაქვთ უკვე ლექსები, რომელსაც წაიკითხავთ, თუმცა მიკროფონში თუ შეიძლება თან. არა, არასდროს არ ვიცი ხოლმე რა ლექს წავიკითხავ, ყოველთვის სპონტანურად მოდის ხოლმე ეს განწყობილება, ეს გადაწყვეტილება და ყოველთვის მისდევ რაღაცნაირად აი პუბლიკის განწყობილებას გძნობ, როდის რა მხიარული ლექსია საჭირო, როდის კაეშანი და ნაღველი შემოაპარო, მერე უნდა იგრძნო თუ გადაღალე პუბლიკა და დროზე მოამთავრო ეს პროცესი, ანუ ეს კითხვის პროცესი უნდა იყოს რას მთავარია მსმენელისთვის სასიამოვნო და მუდამ ამას ვცდილობ ხოლმე. ხან გამოდის, ხან არა, მაგრამ მთავარია რომ ამას ვცდილობდეს ყოველთვის პუბლიკის წინ მდგომი ავტორი. საინტერესოა სტუდენტები როგორ აიტაცებენ ამ წამოწყებას. და თუ იქნება შემდეგ აქტიური სტუდენტები არიან და მენელი უკვე მიდის ავტორთან, რომ მოусმინოს მის საჯარო კითხვას, ნიშნავს რომ სტუდენტებმა აიტაცეს. თან მე აი ბოლო პერიოდში განსაკუთრებულად აქტიურად უყურებ, ძალიან მომწონს რომ სულ უფრო და უფრო ბევრი ახალგაზრდა კითხულობს წიგნს და აქვე გამოყოფ ჩემი დაკვირვებით კიდევ ყველაზე მეტი წიგნი აღმოაჩინე რომ იყიდება ზუგდიდში. მართლა. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ საქართველოს კუთხეებში და არა მხოლოდ თავკომბალად ქცეულ თბილისში იყოს სიგნი პოპულარული. ზუგდიდში ძალიან გამოკვირვა ამ ფაქტმა. იმედი მაქვს, რომ ახლა დღეს საქართველოში არავის არ აქვს იმ ხელა შემოსავალი, რომ წიგნებს თავროზე შემოსადებად ყიდულობდნენ. ანუ ყიდულობენ იმიტომ, რომ წაიკითხონ, ეს ძალიან სასიამოვნოა. გიორგი, თქვენც უნდა გკითხრათ, მოგიწევთ დღეს წაკითხვა, მოგიწევთ ისეთ ცუდი სიტყვა, იმდენად სასიამოვნო პროცესია, ვინც კითხულობს მისთვისაც და ვინც ისტმენს იმ ადამიანებისთვისაც, რომ სად წაიკითხავთ მოკლედ. მე მერგო წილად მთავარი ბიბლიოთეკა თბილისის კარგი ადგილია. და კარგი ბიბლიოთეკა. და საერთოდ ყველა ბიბლიოთეკა ვფიქრობ, რომ კარგი ადგილია. ესეთი რამდენიმე ხელოვნებაში არის რამდენიმე ჯადოსნური სივრცე, ეს არის ერთი თეატრი, ერთ-ერთი ბიბლიოთეკა. სადაც შეიძლება რომ აი შეეხო ფოტოსტუდია არ დაგავიწყდე ფოტოსტუდია ძალიან ჯადოსნური ადგილია მაგრამ ჯადოსნური სამყარო მაინც ამ ორ ადგილას იშლება ხოლმე და აქ შევხვდები მკითხველს კარგი დღე არის გილოცავთ ყველას ამ არაჩვეულებრივ დღეს იმიტომ რომ თუ დაინერგება ეს ჩვენ ქვეყანაში და ყოველწლიურად ჩატარდება უფრო მეტ პოპულარიზაციას დიდ პოპულარიზაციას გაუწევს ავტორებს და შეაყვარებს მკითხველს წიგნს. რაც შეეხება საჯაროდ კითხვას, მე ზოგადად მაქვს ხოლმე საღამოებს მართავ ხან უნივერსიტეტში, სკოლებში, სხვადასხვა ადგილას, რეგიონებშიც და მე ვფიქრობ, რომ ცოტა ესეთ რაღაცას ვიტყვი, დამღლელი არის ერთბაშად ლექსის, ბევრი ლექსის ხმამაღლა მოსმენა. პოეზიის კითხვა, მე პოეზიაზე ვისაუბრებ, ახლა უფრო ინტიმური რამ არის და მე მგონი ჯობია რომ შენთვის წაიკითხო გულში. გულში, როგორც ახდიშ. რა თქმა უნდა, რომ უფრო კარგად გაიგო, იმიტომ რომ ერთლის ხელს მოდით ესე. ხო, არა, არ უშლის ხელს ნამდვილად და ეს უფრო გავს რაღაც პერფორმანს, უფრო წარმოდგენას გავს და ადამიანები ინტერესდებიან იმით, რომ ზოგი იცნობს ავტორს, მაგრამ არ იცის როგორია, როგორ კითხულობს, ვიზუალურად არ იცნობს.
და უფრო მეტადაც ეს გაუწევს ჩრდილში მყოფ ხელოვან ადამიანებს, მწერლებს გულისხმობ, იმიტომ რომ მწერლები ყოველთვის არიან ჩრდილში, მათი წიგნები უფრო მეტ საუბრობენ ვიდრე თვითონ ავტორები, ეს არ არის მსახიობი, ეს არ არის მუსიკოსი, რომელიც ფართო აუდიტორიის წინაშე წარსდგება ხოლმე და ამიტომ ამასაც გაუწევს ამის პოპულარიზაციას ხელშეუწყობს რომ ცნობდნენ ადამიანები, ვინც კითხულობენ წიგნს, ავტორებს, თუნდაც ქუჩაში. ახსენა მუსიკოსები, აი ძველად საბერძნეთში იყვნენ აედები, ესეთი პოეტი მუსიკოსები, რომლებიც თან მღეროდნენ, თან ნუ ლექსავდნენ, ასე ვთქვათ და გადასარევი რამე გამოდიოდა, უბრალოდ ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს მუსიკალური სმენა. მუსიკასაც თავი დავარ, უნდა მაინც გქონია, როდესაც ავტორი კითხულობს. ხო, კი. საკუთარ ნაწარმოებებს განსაკუთრებით ხვდება გულში, იმიტომ რომ ავტორის მიერ წარმოთქმული თითოეული სიტყვა მაინც სხვანაირად ისმის. ამას მე ასეთ რამეს ვიტყვი, ლექსის მე არ მაქვს საუბარი პროზაზე, თუმცა პროზასაც კითხვა ჭირდება აუცილებლად, როდესაც საჯარო არის მონოლოგის სახე, როდესაც აქვს იმასაც თავისი განწყობა უნდა, მე პროფესიით უკაცრავად ახლა რომ ჩავერთე და ეს პროფესიის მსახიობი ვარ, ეს ჩემი ესე ვთქვათ მეორე გატაცება არის პოეზია და კითხველი ადამიანი ძალიან ცოტა არის. ესე ვერ ვიტყვით რომ ყველა ავტორი დაუშვათ თავის ლექსს უკეთესად კითხულობს ვიდრე დაუშვათ წაიკითხავს ვინმე მსახიობი და მსახიობებიც არ არის ყველა ვინც ისაც შეუძლია კითხვა ერთეულები იყვნენ ჩვენს ქვეყანაში ესეთი ადამიანები არიან კიდეც და ერთეულ ადამიანს შეუძლია რომ აი ზუსტად მოიტანოს ის რაც ის ემოცია ის კონკრეტული რამ რაც ჩადო პოეტმა თუ წერალმა. დიდი სიამოვნებით მოგესმენთ. მე მგონი ესეც საინტერესო იქნებოდა, წავიკითხოთ ერთმანეთს. ეს კითხვაც მქონდა სხვათა შორის სხვისი ნაწარმოებების საკითხვის შესაძლებლობა რო ქონდათ, ვინ იქნებოდა თქო, მაგრამ დრო არ გაგვაქვს და ამის თქმა მოგიწევთ უკვე იმ ადამიანებისთვის, ვინც მოვლენ თქვენ მოსასმენად. მანამდე ვთქვათ, რომ წიგნის კომაგი 2016 ეს იქნება მთავარი ჯილდო, რომელიც დღეს გადაეცემა, ვის გადაეცემა არ ვიცით, მაგრამ ტრადიციად დამკვიდრდება და ესეც იქნება კიდევ ერთი ნაბიჯი იმისკენ რომ ადამიანებს წიგნის პოპულარიზაციისკენ მოვუწოდოთ. მაგრამ ესეთი ადამიანები ვიწერე ხელიან. წარმატებებს გისურვებთ. კიდევ ერთხელ გუთხრათ მაშინ ხომ აყურებელს რომ დასკვნითი საღამო, ასე ვთქვა, დღეს სწორედ 7 საღამოს 7 ნახევარზე მწერალთა სახლში გამართება დასწრება თავისუფალი ამ შემთხვევაში. მაჩაბელის 13, ნომერი. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრო სტუმრებს სტუდიაში მობრძანებისთვის, ასეთი საინტერესო საუბრისთვის და მე რაღაც სხვაგან გავფრენდი, იმიტომ რომ ამდენი ემოცია ერთად, თურმე ძალიან ბევრი, ძალიან რთული ყოფილა. ჩვენ კი შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ალექსი შემოგვიერთება ლიტერატურის და 14 ნახევარზე, რა თქმა უნდა, კვლავ პირდაპირ ეთერში ვიქნებით. ძიგნი ყოველთვის. დროებით. Maybe.